თემაზე საუბარს ჩვენი სტუდიის სტუმართან დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის ბათუმის კოორდინატორთან თეონა დიესამიძესთან. განვაგზავნოთ თეონა, არაერთგზის ქონია საქმიანი შეხება ბათუმის საკრებულოსთან. ის სხვადასხვა ინიციატივის შემუშავებასა და საკრებულოსთვის წარდგენის პროცესში იყო ჩართული და ამასთანავე საკრებულოსთან არსებული საბჭოს წევრიც გახდა. შესაბამისად, მისი გამოცდილება, დაკვირვება და შეფასება მნიშვნელოვანი იქნება საკითხის უფრო სიღრმისეული მიმოხილვისთვის. თეონა, მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მეც მადლობას გიხდით ამ თემის ესე დაინტერესებისთვის და შესაძლებლობისთვის, რომ უფრო ფართოდ ვისაუბროთ. საღამშვიდობის, ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ, საკრებულოზე, ვსაუბრობთ თვითმართველობაზე, რომელიც თითოეულ ჩვენგანის ცხოვრებაზე ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს, ყოველ შემთხვევაში უნდა ახდენდეს. და მოდი საუბარი დავიწყოთ იმით, თვითონ საკრებულოს ფუნქციებიდან გამომდინარე, რა სამართლებრივი ბერკეტები აქვს მას იმისთვის, რომ ჩვენი ცხოვრება და ჩვენს ქალაქში მიმდინარე პროცესები პოზიტიურობისკენ თქვათ გადაიხაროს და პოზიტიური ცვლილებები მივიღოთ. თუ კი რაიმე ძირითადი უფლებამოსილება გააჩნია საკრებულოს თავის განხორციელების ფარგლებში, პირველი და უმთავრესი სწორედ ეს არის, რომ იმოქმედოს სწორედ საერთო კეთილდღეობის მიზნებიდან გამომდინარე და სახალხოობიდან გამომდინარე. ეს არის მისი უმთავრესი პრინციპი და ალბათ სწორედ აქედან გამომდინარე ყველასთვის, მათ შორის ჩემი კოლეგებისთვის, ჩემთვისაც, ალბათ თავად პარტიებისთვისაც სრულიად მოულოდნელი იყო ხალხის ის აქტიურობა, რაც ჩვენ ნახეთ ამ არჩევნებზე. ხო, სწორედ ხალხმა, მე ვფიქრობ, შეიგრძნო და მიხვდა ადგილობრივი თვითმმართველობის, იგივე საკრებულოს და მერიის მთავარი როლი და თავისი გადაწყვეტილების თუ ხმის მიცემით დადგა ის შედეგი, რაც დღეს გვაქვს, რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, რამდენიმე ქალაქში გვაქვს მეორე ტურები. სწორედ იმიტომ, რომ საკრებულო უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობს ჩვენს ცხოვრებაში, ადგილობრივი პრობლემების როგორც იდენტიფიცირებაში, ასევე მათ გადაწყვეტაში, ყველაზე ესე ვთქვათ, მნიშვნელოვან ინსტიტუტს წარმოადგენს დღეს დღევანდელ რეალობაში, განსაკუთრებით ადგილობრივ დონეზე. წლების განმავლობაში ჩვენ ხედავდით, რომ საზოგადოება მეტწილად ეჭვის თვალს უყურებდა, არ იყო ადგილობრივ საკითხებში ჩართული. ეს სწორედ იმან განაპირობა, რომ ყველაზე დიდი რყევები სწორედ ამ რგოლმა განიცადა საკრებულოებს და თვითმმართველობას გულისხმობ და წლების განმავლობაში მართლაც ინსტიტუციური ვაკუუმიც კი შეიქმნა და ფაქტობრივად მოქალაქეთა ჩართულობა და საჯაროობა ამ ინსტიტუტში ყველაზე ნაკლები იყო. თეონა, აღნიშნეთ, რომ აი ეჭვის თვალს უყურებდა მოქალაქეები, მოსახლეობა წლების განმავლობაში, ასე კოც საკრებულოს და თვითმმართველობის რგოლებს ამგვარი განწყობის ერთ-ერთ მიზეზად შეიძლება თუ არა დავასახელოთ, ვივარაუდოთ ისე და ისე ის ფაქტორი, რომ მერსა და საკრებულოს შორის ერთგვარი პოლითარმონია არსებობდა და ზოგადად თქვენ როგორ დაახასიათებდით ამ ორი უმნიშვნელოვანესი რგოლს შორის აქამდე არსებულ პრაქტიკას, პოლიტიკური ცხოვრების კონტექსტით, პოლიტიკური ურთიერთობის კონტექსტით, ჩვენი გამოცდილების კონტექსტით? და ახ მიუხედავად იმისა, რომ საკრებულო არის მაკონტროლებელი ორგანო მერიის და პირდაპირი უფლებამოსილება მისი, რომ ასე ვთქვათ, ზედამხედველობა გაუწიოს მერიას ჩვენი გამოცდილებით და ჩვენი პოლიტიკური ცხოვრებიდან გამომდინარე, ხედავდით საპირისპიროც, როდესაც პირიქით ვთქვათ, მერია იყო ერთგვარი პოლიტიკის და დღის წესრიგის მკარნახებელი საკრებულოსი, ხომ და იგივე საკრებულოს წევრების. ჩვენ გვახსოვს არაერთი გახმოვრებული ფაქტი, არაერთი შემთხვევა, როდესაც იგივე საჯარო ხდომებზე პირდაპირ დირექტივებს იღებდა კიდეც საკრებულოს წევრები და თავად საკრებულოს თავმჯდომარე მერიის მხრიდან. ამ გამოცდილებიდან გამომდინარე ბუნებრივია ის ეჭვები და ის უნდობლობა, რაც შეიძლება იყო ქალაქების მხრიდან, მოსახლეობის მხრიდან, რომ ნაკლებად ან შედარებით ესე ვთქვათ დაბალი წარმომადგენლობით იყვნენ ჩართული თვითმმართველობის პროცესებში, სწორედ ამგვარმა შემთხვევებმა განაპირობა და საბოლოოდ ალბათ თვითმმართველობა უნდა დაუბრუნდეს თავის საწყის თვითმმართველობამ და საკრებულომ უნდა ესე ვთქვათ იჭვირთოს ის როლი, რაც მას კანონმდებლობით აქვს და პირდაპირ ესე ვთქვათ მისი მოვალეობები უნდა განახორციელოს. მნიშვნელოვანი ვისაუბროთ იმ მაგალითებზე, რომელი მაგალითებიც ჩვენ დაგვიგროვდათ გვა წინამოწვევის საკრებულოდან გამომდინარე. ჩვენ ვისაუბროთ მის სამართლებრივ ფუნქციებზე, რა ფუნქციებიც უნდა ქონდეს, თუმცა რეალურად ამ ფუნქციების შესრულებისა რას აკეთებდა საკრებულო და რას ვერ აკეთებდა, აი რამდენიმე ფაქტი რომ განვიხილოთ, თუნდაც ისეთი მნიშვნელოვანი საკითხების განხილვის შესახებ, რასაც მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი ჰქონდა. ამდენად ღია იყო საკრებულო იმისთვის, რომ სწორედ ამ თემებისთვის ძალიან დიდი რაოდენობით ყურადღება და ვთქვათ შრომა დაეთ.
მიუხედავად იმისა, რომ საკრებულოს ყველაზე მაღალი ლეგიტიმაცია აქვს მოქალაქეების მხრიდან და ყველაზე მეტად არის წარმომადგენლობით და შესაბამისად იქ წარმოდგენილი წევრები ყველაზე მეტად უნდა ატარებდნენ მოქალაქეების ინტერესებს, იმიტომ რომ სწორედაც რომ მოქალაქეებმა ირჩიეს იმისთვის, რომ განახორციელონ და ესე ვთქვათ, პრიორიტეტები გაუკეთონ ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხებსა და პრობლემებს, ჩვენ ხედავდით საპირისპიროს, როდესაც მოქალაქეები, მოქალაქეთა ჯგუფები, აქტივისტები თუ დაინტერესებული ადამიანები საჯარო, ესე ვთქვათ, თავ საკრებულოს ხდომის, ესე ვთქვათ, საჯაროობაზეც კი გვექნებოდა პრობლემა, როდესაც არ შეგვეძლო საჯაროდ კითხვის დასმა წევრებისთვის, ან საკრებულოს თავმჯდომარისთვის, როდესაც შიგნით შეღწევაც კი ერთგვარი ბარიერი იყო და შესაბამისი საშუები და წინასწარი შეთანხმებები იყო საჭირო, ჩვენ გვქონდა ამგვარი გამოცდილება, განსაკუთრებით გახმაურებულ შემთხვევებზე, იგი ამბასადორის საქმეზე და ასე შემდგომ, როდესაც მოქალაქეები პირდაპირ, ესე ვთქვათ, აყენებდნენ ამ საკითხის მოგვარება საკრებულოს წინაშე, თუმცა საკრებულო ვერ პასუხობდა ამ გამოწვევას და პირიქით, ესე ვთქვათ, დირექტივებს და მითითებებს ღებულობდა მერიის მხრიდან. ჩვენ კარგად გვახსოვს საკრებულოს ხდომა, როდესაც მოქალაქეები ითხოვდნენ ამბასადორის საკითხის ამოღებას დღის წესრიგიდან, უფრო მეტად შესწავლას და განხილვას, უფრო მეტად ამ საკითხის საჯაროობას, თუმცა მერისგან წერილი გვახსოვს, როდესაც მან თქვა, რომ ბატონოსულიყო არ მოიღოთ ამბასადორი ნებისმიერ ქვეყანაში ამ დროს, ნამდვილად დადგებოდა მერის პასუხისგებლობის საკითხი, თუმცა არა, ესე ვთქვათ, ჩვენერი ტიპის ქვეყნებში. საბოლოოდ, რა თქმა უნდა, ჩვენ ნახეთ, როდესაც ჩვენს მიერ არჩეული მერი კიდეც გადააყენეს, მაგრამ არა ამ საკითხის გამო, ხომ არა, ესე ვთქვათ, ამგვარი მითითების და პირდაპირი ჩარევის გამო. სხვა ქვეყნებში ნამდვილად ეს იქნებოდა უმთავრესი მიზეზი, რის გამოც უბრალოდ დადგებოდა პოლიტიკური საკითხი ნებისმიერ საჯარო პირის, როგორც მერის, ასევე საკრებულოს თავმჯდომარის. ისე მკაფიო საზღვარი არც არ ზუსტად არ ყოფილა ბალოპერიში თუ გავხსენით ამ შემთხვევაში საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებას შორის, ხო, ანუ ფაქტობრივად ფუნქციების გადათამაშებაც კი იყო ამ შემთხვევაში და დირექტივებიც იყო ისეთი, რომელიც თქვა რეალურად არ უნდა ყოფილიყო. და ყველაზე ხშირად ეს ხმაურიანი შემთხვევები შეეხებოდა განსაკუთრებით მაღალ სართულიანი კორპუსების მშენებლობას, იგივე შეიძლება ბულვარის ტერიტორიაზე თუ სხვა მნიშვნელოვან ზღვისპირა ტერიტორიაზე. სწორედ მოქალაქეების პროტესტს ხშირად იწვევდა ეს და შესაბამისად იყო ხმაური და არაერთი გახმაურებული შემთხვევა ისევ და ისევ. დიახ, და ხო არა მხოლოდ თქვა პროტესტი მოქალაქეების მხრიდან, რომ აღვიღოთ უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი, ხომ, ქალაქის ბიუჯეტი. ნაკლებად გვახსენდება, როდესაც ქალაქის ბიუჯეტის იგივე პრიორიტეტების შედგენაში თუ მის საჯარო განხილვებში ფართოდ ყოფილიყო მოქალაქეები ჩართული. მეტწილად მაინც სექტორი ვერთვებოდით და მაინც იგივე საბჭო, ჩელთა საბჭოს გულისხმობან მოქალაქეთა უფრო შედარებით აქტიური წევრები ვცდილობდით რეკომენდაციები მიგვეწოდებინა როგორც მერისთვის, ასევე საკრებულოსთვის. თუმცა თავად ამ ინსტიტუტების მხრიდან, იგივე საკრებულოსა თუ მერის მხრიდან მსგავსი ინიციატივები ნაკლები იყო ან საერთოდ არ ყოფილა. არა და პირიქით უნდა იყოს სწორედ ისეთი მნიშვნელობის დოკუმენტი, როგორც არის ბიუჯეტი, სწორედაც რომ მოქალაქეების კონსულტაციის გზით უნდა დგებოდეს და მკითხდებოდეს. დიახ, თანა, თქვენ ერთგვარად უკვე დაიწყეთ ჩვენს შემდეგ საკითხზე საუბარი. თქვენ იყავით სწორედ საკრებულოსთან არსებული საბჭოს წევრი და გვაინტერესებს კიდევ თუ გაიხსენებდით სხვადასხვა დამახასიათებელი ეპიზოდით ამ პერიოდს, რახან უკვე დაიწყეთ კონკრეტული შემთხვევების, ასე ვთქვათ, გახსენება და საინტერესო არის, რომ რამდენად იყო, ასე ვთქვათ, საკრებულოს წევრთა საერთო განწყობა რეალური პოზიტიური ცვლილებებისთვის, რაც ისევ და ისევ ქალაქს, მოსახლეობის ინტერესებს შეეხებოდა და მეორე მხრივ ასევე საინტერესოა აი თქვენი ინიციატივების მხრივ როგორი განწყობა იყო და რამდენად იყო გზახსნილი, ვთქვათ, პოლიტიკური ნების კუთხით, რამდენად იყო დაინტერესება და ასევე განხორციელებული ნაბიჯები. აი რომ ვიყოთ თქვენს კითხვას, პირველი ნაწილი შეეხება მათ განწყობას, ხო, რამდენად ღია იყვნენ და რამდენად თქვა ითვალისწინებდნენ მოქალაქეების აზრს. ამ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ იყო საკითხები, რომლებიც მართალია მოქალაქეები ერთვებოდნენ, მაგრამ ძირითადად ეს ხდებოდა საკრებულოს ხდომაზე, სადაც უკვე ნაკლები შესაძლებლობა ჰქონდა, რომ უფრო მეტად თქვა გახსნილი ყოფილიყო დისკუსიისთვის ეს სივრცე. მანამდე, ანუ პროაქტიულად ეს დისკუსიები, ეს საჯარო შეხვედრები არ ხდებოდა და არ მოდიოდა არც ერთი წევრი
სექტორისგან ეს ინიციატივა. როდესაც ჩვენ ვეკითხებოდით, რომ რატომ, აი როგორ შეიძლება კომისია იკრიბებოდეს საკრებულოს გულისხმობს, ჯელობდეს ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, პროგრამაზე, თუნდაც ჯანდაცვის პროგრამაზე. და ამ დროს აი არანაირი შეკითხვა, არანაირი თქვა მოკვლევა, არანაირი დაინტერესება, უბრალოდ რაღაც შეთანხმება და საერთო ჰარმონია როგორ შეიძლება კონდეს ნებისმიერ საკითხს კომისიების განხილვის დროს, ხო? მათგან იყო საკითხი, რომ ეს არის, მათგან იყო უფრო სწორად მოსაზრება, რომ მათ იმათმა იმსჯელეს აქამდე, ან როგორ შეიძლება ჯერ კომისიამდე იმსჯელ, კომისია სწორედაც რომ ამისთვის არის, ხო? აქამდე იმსჯელეს და ეს ერთპარტიული გადაწყვეტილებაა. სწორედ აქ არის შეცდომა და შობილი, რომ ჩვენ გონია, რომ საკრებულოს წევრობა ერთპარტიულობას ნიშნავს და აუცილებლად ერთ, ანუ პარტიის ინტერესების გატარებას. ყველაზე მეტად უნდა იყოს საკრებულოს სწორედაც პარტიული ინტერესებისგან დაცლილი და პირველ რიგში მოქალაქეების ინტერესი უნდა დგებოდეს დღის წესრიგში და არა თქვა რაღაცა შეთანხმება და ჰარმონია პარტიული. მე დიახ, აი თქვენ როგორც თქვით, ხო, ეხლა უკვე წელს განსხვავებული რეალობა დგება, ხო, საკრებულოში თვალსაზრისით, რომ ბათუმის საკრებულოზე მოგვსაუბარი 19 ოპოზიციური, თქვათ, წევრიც ოპოზიციური პარტიიდან იქნება და 16 ამ შემთხვევაში ქართული ოცნებიდან. თქვენი აზრით უკვე არსებული გამოცდილებით რა დაგიგრობდათ, ეს შეცვლის თუ არა იმ პოლიტიკურ ვითარებას და გახდის თუ არა თქვა საკრებულოში ამ განხილვებს უფრო მეტად ქმედიც და უფრო მეტად იქნება თუ არა ეს განხილვები სწორედ მოქალაქის საუკეთესო ინტერესზე ორიენტირებული. ესე უნდა იყოს, ამის დაკვეთა მოქალაქებმა უკვე მისცეს როგორც მართულ გუნდს, ასევე ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს. და რა თქმა უნდა, როგორც ერთი პარტია, ასევე გაერთიანებული ოპოზიციაც და სხვა პარტიებიც, ვინც მოხვდნენ საკრებულოს წარმომადგენლობაში, ბუნებრივია ამ მოქალაქეების ინტერესებს უნდა მიხვდნენ. როგორი გამოცდილება გვაქვს ჩვენ აქამდე, როდესაც ჩვენ ხვდებოდით პარტიის წარმომადგენლებს და კანდიდატებს, როგორც მაჟორიტარებს, ასევე თქვათ პროპორციული სიით გამსვლელებს, ხო? სამწუხაროდ მათაც არ ჰქონდათ არანაირი წინასწარ ჩამოყალიბებული პროგრამა, ხედვა კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. ანუ ოპოზიციაც ამ შემთხვევაში გარკვეულწილად ოპოზიციასაც აქვს ხარვესები და თქვათ არ მუშაობდნენ და არ ჰქონდათ ესე ვთქვათ წინასწარ შეთანხმებული გეგმა, როგორ უნდა იმოქმედათ ამ სცენარის დადგომის შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ეხლაც არ არის გვიანი და აუცილებელია თანამშრომლობის ამ გზების გამონახვა ერთმანეთში და აუცილებელია, რომ ბოლოს და ბოლოს ქალაქის, ესე ვთქვათ, ეს წარმომადგენლობითი ორგანო, ესეთი მნიშვნელოვანი ფუნქციის მატარებელი ინსტიტუტი ნამდვილად იქცეს მოქალაქეების ინტერესების განმტარებლად. ეს შანსი ჩვენ ნამდვილად გვაქვს. ამავე დროს ძალიან დიდი შანსი გვაქვს კიდევ მერების მეორე ტურის არჩევნების დროს და მინდა თითოეულ მოქალაქეს მოუწოდო, რომ ასევე მაღალი პასუხისმგებლობით მოეკიდოთ ჩვენს არჩევანს, ჩვენს ხმას, არ დაგვეზაროს არჩევნებზე მისვლა და ნამდვილად, ესე ვთქვათ, გამოვიყენოთ ჩვენი უფლება, რომ ჩვენი ხმა ისმოდეს ყველგან და რეალური თვითმმართველობა ნამდვილად რომ ჩვენ ვართ, ეს იგრძნოს როგორც ოპოზიცია, ასევე ხელისუფლებამაც. დიდი მადლობა თეონა, ძალიან მნიშვნელოვან და აქტუალურ თემაზე ვსაუბრობდით. თეონა დიასამიძე იყო ჩვენი სტუმარი, ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის კოორდინატორი ბათუმში.